გამარჯობა. როგორ ხართ? დაგიბრუნდით ახალი ვლოგით. ამჯერად ნიუ-იორკიდან. 10 დღით ვიყავი წასული მეგობართან სტუმრად, თან დისტანციურად მუშაობთ ლონდონის ოფისისთვის. უამრავი გეგმა მქონდა ის მოსწრებაც მინდოდა, თუმცა მალევე დამიდასტურდა კორონა და უმეტეს დროს სახლში გავატარე. დღევანდელ ვლოგში დაგათვალიერებინებ ნიუ-იორკის ულამაზეს ქუჩებს, გაგიზიარებთ ჩემს ემოციებს, თუ როგორ გამიხარდა ჩემთვის საოცნებო ქალაქში პირველად ჩასვლა, როგორ იყო ჩემი პირველი კოვიდი და ასე შემდეგ. ასევე გაგიზიარებთ ჩემს აზრებს ქართველი ახალგაზრდების უცხოეთში ასე მასიურად წასვლის თემაზე, თუ პირდაპირ ამ თემის მოსმენა გინდათ, შეგიძლიათ აი ამ მომენტზე გადაახვიოთ და მოკლედ ბევრი ვარ გავაგრძელო, დავიწყოთ. მოკლედ, ცოტა ხნის წინ ჩამოვედი ნიუ-იორკში. და ცხოვრებაში პირველად მაცვია ხუსლები. აი, შეიძლება ცხოვრებაში პირველად არა, მაგრამ აი მაქსიმუმ ალბათ მცმია 24 წლის განმავლობაში 5 ჯერ. მაგრამ დეამ ნიუ-იორკშიო კეტები თუ არ დაგინო. ხოდა ახლა მივდივარ სადღაც დე საყვარელ ადგილას დინერზე და გაჩვენებთ. ეხა წეღან ქონდა ერთი 10 წუთი წინ ყველაზე დიდი კულტურული შოკი, რაც ნიუ-იორკში შეიძლება და რომ ქონოდა. და ეს არ არის არც არ ვიცი ადამიანები როგორ იქცევიან აქ, ან როგორ იცვამენ, არაფერი მაგდაგვარი და ეს კულტურული შოკი იყო ის, რომ შუა ცენტრში შუა ნიუ-იორკში, შუა ქუჩაში, ისეთი არ საქმეს მიკარგულში, არა შუა ქუჩაში. აა, რო ვიხსენე ცოტა, ორჯერ გადამერბინა. წვეწო. What's going on? Hello? What's going on? წრუწუნამ გადაუწრუწუნა შოქშია. Get used to it. No. ალბათ იკითხავთ რატო არ ეს ხასიათზე. იმიტომ რომ ძალიან ბევრი გეგმა მქონდა, ძალიან ბევრი რაღაც გაკეთება მინდოდა. აკაური სტაფი მინდოდა გამეცნო ჩემ კომპანიაში ნიუ-იორკის ოფისში ისა ეს ამაგა. დღეს გავიტესტე და ვარ კოვიდ დადებითი. ხოდა ხა ეს მარტოსი ვარ ცენტრალ პარკში. ვერ ფსკორშები, იმიტომ რომ თან ენერგი არ მაქვს, თან არ შეიძლება კონტაქტი. ხოდა ესე. ძალიან ცუდია. და ძალიან მომიშალ ნერვები და ძალიან მეწყინა და 400-ზე ვიყავი ხა რამდენიმე საათი, მაგრამ არ ვიცი, ალბათ ეგრე იყო საჭირო. რადგან თქო ფილიპა საჭირო ჩემი პირველი ტრიპი ნიუ-იორკში. აა, ძალიან მიდოდა ყოველთვის ცხოვრება, მთელი ცხოვრება ჩამოსხოდა, ძლივს რაღაც დავიგეგმე ჩამოვედი და ჭირს კოვიდი. ხო და ვაცდები ხა რა ცოტა აა დავიცალო. ჩემი ცუდი ემოციებიდან და მე მოვიფიქრებ რა უკნა სამამოს ან ხვალ ან ზეგ ისე რომ თან არ ვინ არ დავაინფიცირო და თან მეც კარგად დავამახსოვდეს საკო. მეორე კოვიდის მეცინა და ადგომეც კი მეზარება. სუსტად ვარ. დღეს სიცხეც მქონდა და სახლიდან ვუშავ. ხოდა ერთ-ერთი რისი ენერგიაც მრჩება არის უკვე სა რომ წამოვწვი აქ Central Park-ში და ისე ვიჩდე ვიწვა და მეცინოს და მე ისე მეორე დღეს სამსხური მაქვს. ძალიან ლამაზი აქაურობა და რაღაცნაირი. ეხო ვიძახთ ლონდონს რა. It feels like home to come. But because I უფრო feels like home. Ვიდეც დეტალი. ცი როგორი შეგზნა, მაგ ახლა აკრუსი ვარ. თუ წევარ.
ვიღაცები იოგას ვარჩიშობენ, ვიღაცები პროსტა ისე მთელი დღე ძინავთ აქ, ვიღაცები რაღაცას თამაშობენ, ლაპარაკობენ, წიგს კითხულობენ. რაღაც თითქოს შვიდია ცხოვრება თუ რაღაც. აი საქართველოს შე ვიყავი, არ ვიცი, ესე არის არ გავსულარ. საჩილაოდ. არის თუ რაღაც ხდება და რაღაცა სამუშაო მქონდა, რაღაცა გამეკეთები და ეს რაღაც ჩემ კონკრეტულ რაღაც წრეში, ხო? ჩემი ცხოვრების წრეში. ზემოდან კიდე კვირაში ერთხელ რაღაც მიტინგზე უნდა იდგე, რაღაცა სულ ხდება. აი რაღაც არ ვიცი. შეიძლება ხი ხახალი ჩამოსული ვარ და ხა ერთ კვირა მაგის ხიბლში ვარ და გაივლის. Anyways, ხო არ ვიცი. ეგ შეიძლება ხალხი უბრალოდ ცხოვრობს და კარგად არის. ხო. ცუდია შეიძლება რომ უცხოეთში მაგ და არ მქონდა ჩემ ქვეყანაში. მო? საქმე ხო ვიპოვე. და კაია. ახსა წინა ვიდეოში რომ რენდომ აზრები მქონდა და მონოლოგი მქონდა. ეს აეროპორტზე და ბებია და ხა და რაღაც ეგეთი ეს ოფიქრობდი ხა კიდე და გაგიზიარებთ. ეშე Facebook-ს აღშედი და ხოლმე რომ გიორგი ტყეშელაშვილმა რაღაც გუგლში დაიწყო მუშაობა, მარიამ გაგუამ რა, ლონდონში დაიწყო მუშაობა და ასე შემდეგ რა. და ნუ ძალიან მოგწონს ეგ ფაქტები და აუ მიდი სიკ ტაშის კრა და რა მაგარია მარიამ და ასე შემდეგ რა. ხო და ეგ ტაშს ხარ უკრავს ხოლმე რომ ვიღაცა ნინი აბდუშელი ფილმა საქართველოს მაგისტრად დაიწყო მუშაობა ან რაღაც დაამთავრა ჯახშულის უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. Ну, магас храмде ратуна магдан логика, имито ари амазе ам халташ скра да имазе наклеби таш скра, ро а, упро гамтарабули ქვეყა და упро гамтарабული კომპანიები აქვს, ასე შემდეგ, შემდეგ და а, ხო რა, you made it. მაგარი ხარ, ძალიან მაგარი რაღაც მიაღწია, გამორჩეულია, ყოველა მაგას ვერაკეთებს და ტაშს ვკროფ. ან თითქოს ეგ არის ლოგიკური გაგრძელება, რომ ყოველა ნელა იმიტომ შრომობთ, იმიტომ სწავლობთ, რო ნიუ-იორკში წავიდეთ, ლონდონში წავიდეთ, საფრანგეთში. არ ვიცი, ანუ პასუხი არ მაქვს. Просто ვფიქრობ ხოლმე რა, ანუ მე თვითონ წამოსული ვარ, ანუ ვაფშე რას ვიძახი, მაგრამ მე ვფიქრობ ხოლმე, ვიღა დარჩება. ანუ ვინ უნდა გააკეთოს საქმე საქართველოში? არ ვიცი. ხო, საქართველო კიდე ერთი ესეთი სპირალი თუ ქვია მაგას, ანუ რო ვერ პოლო პასუხს არის, რომ აი საქართველოს გახდება ჯერ ეგეთი ქვეყანა, რომ ამას გაუტოლდეს. ან რა უნდა ქონდეს ესეთი უნიკალური, რომ სიტყვაზე ან რაღაცები არის ხო ალბათ სამშობლოს მონეტრება და რაღაცა, მაგრამ ანუ ოჯახთან ყოფნა და ეგეთი მიზეზები, მაგრამ აქედან უკან რო ჩახვიდე, აი რანაირად უნდა განვითარდეს ეგ მაგდონეზის საქართველოს, მაგის ალბათ ხო ძალიან ცოტა. ხო მე ვფიქრობ ხოლმე, რომ ანუ ყველა ნაკლებად განვითარებული ქვეყნის საბოლოო სტეპი ეგ არის, რომ ყველა ტალანტი მიდის. მაგ ფიქრებში ვერ პოულობ ხოლმე პასუხს და ხო რა ვიგაგიზერე, თან ზახშოთ ფიქრობ ხოლმე და გამჩენი არ მასვენებს კიდე უნდა გავაგზავნოს თემა. და კიდე ვფიქრობდი. იმ დღეს დაპოსტა ერთმა გოგომ ჯგუფში, რომ მეგობრებო, მოკლედ ამერიკა ვიმგანი ხო? ამერიკაში მივდივარ და საცხოვრებლად და აი ყველა კომენტარი რაც ნახე იყო იმაზე, რომ ანუ ესე სიტუაციის არ მახსოვს, მაგრამ რა ფორმულირებაც იყო, რომ ისე უოცავდნენ თითქოს აი ციხიდან რო გამოხვალო. ან რაღაცა არის ბზო ციხიდან რო აი ადრე გიშვებენ რა, აი ორი წელი რო გასჭელი და ერთ წელში რო გიშვებენ და რა მაგარია, შენ გაღწია კიდე, შენ გაღწიეთ რაღაც. ხო და მე დაფიქრე რომ ხო რაღაცა ეგ წარმოდგენა გვაქვს რა, ვიღაცა რო წავა, რო აი წავიდა და იქნებ მეწოდეს, მე გამიმართლოს და მე წავიდა. ალბათ კი 100%-ზე არა, რა თქმა უნდა, ეგრე ბედნიერი ადამიანია საქართველოს ბევრი გრძნობს თავს რეალიზებულად ამ შემთხვევაში, მაგრამ მე ვიცახე რაღაც ჩემ კომუნაში, ჩემი ასაკის ხალხში, რა პატერნი ჩემი მჩნევია, არის ეგ. ხო და რატო? აი მე მაგათ ჩემ თავზე რა თქვა, რატო წამოვედი ხო ლონდონში? ვერ რეალიზდებოდი. რაღაც მეტის გაკეთება მინდოდა, ვერ ვაკეთებდი. ბედნიერი არ ვიყავი. სოციალური და ცხოვრება და ლაიფსტაილი რო თქვა, ანუ ერთი და იგივე ადგილები, ერთი და იგივე ხალხი, თითქოს რუტინაში რო ხარ. აი რაღაცა აი ფილმებში რო არის ეგეთი კადრი, რომ იყინები და შენზე რო არის ობიექტი.
კიდე კამერა და ყველაფერი უკან რომ მოძრავს რაღაც ვიღაცები ლაპარაკობ ინციან და შენ რომ გაყინული ხარ. აი არ ვიცი რამდენად სწორად განმოეც, მაგრამ ეგ იყო ფილინგი რაც მქონდა. და მე შეიძლება რომ უცბად გამოხვალ ამ გაყინული კამერიდან და მე თავს რო უქნებ რა ხო? აი რომ ლაპარაკს რა გწლებთ რაღაც, მაგრამ სინამდვილეში სხვაგან რო ხარ. კარგად რო არ ხარ. აი ეგ ფილინგი მქონდა. და უბრალოდ ვუშვებდი. ვუშვებდი რა თუ წავიდოდი, იქნებ იქ ვცადა და იქ ვიყო უკეთესად თქო. ფუ ხე არ მაგარა. ჯერჯერობით კარგად ვარ, მართლა ბედნიერად ვარ და კარგად გრძნობ თავს და არ ვიცი ეგ იმიტომ რომ კარგი საინტერესო პროდუქტზე ვმუშაობ, კარგი კომპანიაში ვმუშაობ, ნორმალურად მაგ ხელფასი შემილია რაღაცების ყიდვა, მოგზაურ. ანუ ეს შეიძლება ცოტა ყველაფრის ბრალია, მაგრამ საბოლოო ჯამში შედეგი არის რომ კარგად ვარ. ხო, ეგ არის ჩემი მიზეზი. აი ყველა ყოველას ეს მიზეზია. ალბათ არ ვიცი. ხო და რა უნდა გავაკეთოთ? ან ყველამ ერთადან ცალ-ცალკე. აი ვიცი, ძალიან ფილოსოფიაში გავიჭერი შეიძლება, მაგრამ მართლა შეიძლება ვფიქრობ ხოლმე რა. რა ის შეიძლება გავაკეთოთ, რომ ყველას მოგვინდეს ჩვენ ქვეყანაში ერთად ცხოვრება. შვიდად და ესე ვიჭდეთ ხოლმე პარკებში და რაღაც იოგა ვივარჯიშოთ, პიკნიკი გავმართოთ, წიგნი წავიკითხოთ და ცხოვრობა უბრალოდ ესეთი შვიდი და კარგი იყოს. დაც დღე მესამე კოვიდით, მე მგონი მესამეა, ამერია სათვალავი. სამსხურის ქოლებსაც თუ ისე მოვრჩი ხა რაღაც დოკუმენტებზე მაგ სამუშაო. შემიძლია გადავიდა, მე მგონი მაგარი გაჩვენებარ. და ეხა ავიღე ბეიგელი, კიდე ავიღებ ჩიკფილეს გასინჯვა მინდა და მეტად წინას არ ვიყავი ამერიკაში. ماشي ترجع ماشي تو مانكاسات على رفاهيه ძალიან ბევრი საჭმელია მაგრამ ხო პეტრის გალობაში ნანო ალბათ შევჭამ მეტი არ ვიცი ცოტა თუ მოუძლიერდები საღამოს გავალს ასეინოთ აი ხა ვიცი ჯობია პირმა და და ესე გავაგზავნოთ სიარულე ფოტოები კორონას გამომიწექი დღეს უკვე ვсё კარგად ვარ, უარყოფითი ვარ. ხო და აი ალბათ რაღაც ყავას სენდვიჩს და რაღაც ბეიგელს ავიღებ, ყოველდღე ბეიგელს ჯო. დავშდები სადმე და დაგეჭერავებით. რაღაცის მიღწევისას, სურვილის შესრულებისას, ეგ ფიქრები მაქვს ხოლმე, მაგრამ აქ ჩამოვიდა რაღაცა მთელი ცხოვრება რო ოცნება. და ეს უბრალოდ შეგინა რომ ჩამოხვიდა. ანუ მაგ ეტაპამდე მიდიხარ ცხოვრებაში. ძალიან სასიამოვნოა და მივხვდი რომ რაც არ უნდა ჩავიფიქრო, ან რაც არ უნდა ჩავიფიქრო, ეს ახლა არ არის მართლა ჩაიფიქრო სურვილი და არ გიხდენ სამყარო. არა, თან ძალიან მინდა რაღაცა, მაგრამ თან იმდანად ბევრს ფიქრობ ამ რაღაცაზე, რომ ყველაფერს ასე ცოკეთებ. მე შე სამამისად ამ მიზნის მიღწევაში მეხმარება ცნობიერად თუ კვეთს ცნობიერად თუ ცნობიერად თუ ასე შემდეგ ხო ნელ რაღაც ერთ ისიაკეთებ ისე მუშაობ ისე ხალხს გაიცნობ ისე ელაპარაკები ადამიანებს ისიაკეთებ პროექტებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ხო აი ესე ხა აქ მე არც მუშაობ არ ხო უბრალოდ ვიზიტი ხარ ჩამოსული და 10 დღე და წავედი ხო ხვალ და ანუ აქ არ ცხოვრობ და არაფერი მაგრამ
მარტო ჩამოსვლა უკვე იმხელა ჩემთვის რაღაცნაირი ჩეკმარკი იყო ჩემ სიაში. რომ ძალიან გამიხარდა საქართველოს მოვიცი თან შემოხედავთ. ხოდა ბავშვობიდან რავი მე ვინც მიცნობთ კეიც მაგრამ ვინც არ მიცნობთ ორი სტუდენტ რო გითხრათ ძალიან ჩვეულებრივი ბავშვი ვიყავი საჯარო სკოლაში დავდიოდი. ანუ ხა ისე არ უყვები რომ მე რა წარმატებული ხარ მარიამ როგორ დაიწყე. არა მაგით არ უყვები უბრალოდ ჩემ ისტორიას ადგომაზიარებ ეგეც რო იცვალეთ. ვიყავით 4 და-ძმა აფხაზეთიდან დევნილების ოჯახი ვართ. რაღაცა ძალიან ესე პატარ-პატარა ნაბიჯებით მოვედით იქამდე სადაც ვართ. და უნივერსიტეტშიც ისეთ პროფესია ვირჩიე რომელიც მე უფრო დიდ გასაქანს მომცემდა. მე ამ პროფესიამ ხელი შემიწყო რომ ძალიან კარგი სამსახურები მე შევა საქართველოში და მე უკვე აქაც უცხოეთში და ეხლა უკვე მაგ შესაძლებლობა რომ აი ეს ნიუ-იორკში თუ მინდა წამოსვლა წამოვიდა. ძალიან დიდ ბედნიერება ივის რა უხარია ხო? მე ყველა პატარა ეგეთ მიხწევა ძალიან მიხარია ხოლმე და რაღაცნაირად ესე ჩემს თავს ესე პატარა ესე ტაშს უკრავ რა ხო ჩაღმარია. ან ჩემ თავს აი უფრო ჩემ პატარა თავს, იმიტომ რომ ჩემ პატარა რო ვიყავი ძალიან ბევრ რაღაცაზე ვოცნებობდი და იმ მარიამს ვეროვნები რა ყოჩა. You made it. მახსოვს დაჟამ პატარობაში, პატარობაში დღემდე დღიურებს წერ და დღიურში მეწერა ერთხელ რა. მე რაღაც ოთახი გამირემონტეს რა, მაშინ ისანშოს ხოროვდით და ოღონ ისეთი ოთახი იყო რა, დიდი ზალა იყო და ეგ ზალა გადატიხრეს. და ესი ერთი ნაწილი იყო რაღაც ჩემი ძმის და მეორე ძმის და ჩემი ორი ძმის და მეორე ნაწილი ამ გადატიხრულის იყო ჩემი და ჩემი ძის და ანუ ესე კარიც არ ყოფდა რა, სინამდვილეში ერთი ოთახი იყო, მაგრამ პატარა ტიხარი ყოფდა და ის ჩემი რაღაც პრაივესი რო შევიგწერი და პატარა რაღაც კედელი რო შემიღების იესამისფრად. მახსოვს მეწერე იმეში რა ქვია დღიურში თუ ადრე ვიპოვე ან თუ სკრინშოტი ვიპოვე და დავადებ ამ ვიდეოსაც რა მეთქი ღმერთო თქო ძალიან დიდი მადლობა თქო რომ უკვე ჩემი რაღაცა ოთახი არა მარა ოთახის თქოსი რაღაც მაქვს და ძალიან მინდა რომ მალე თქო ჩემი ტელეფონი მქონდეს თქო ჩემი ოთახი მქონდეს თქო ჩემი კომპიუტერი მქონდეს თქო რაღაცა ჩემი სახლი მერე და ეს რაღაცა მეწერა ოღონდ მე მგონი კიდე უფრო ელემენტარული რაღაცა მეწერა. ხოდა მე ხაი ეხლა 24 წლის ვარ, მაშინ ალბათ არ ვიცი 7 წლის ვიყავი ხო? ეხლა რა, ჩემი სახლიც მაგ, ჩემი ტელეფონიც, ჩემი ოთახიც, ჩემი შემოსავალი, ჩემი სამსახური. ან რაღაცნაირი შეგრძნება რა, ამდენი რა ვიცვალე ხო? ამდენი რა ვიშრომე. ნელა პასტევა. ეხლა მაგ აი ზუსტად ეგეთ პერიოდი მოხდა ცხოვრებაში რა, აი ესე ვსივარ და ფიქრობ, მარიამ, ყველა დარგი შრომია. აი შეგსნებო. დღეს ისულის ხო მეგობრებო, იმედი მაქვს მოგეწონათ დღევანდელი ვიდეო. ძალიან გამიხარდება თუ დალაიქებთ ვიდეოს, იმიტომ რომ მე YouTube-ი ესე მეხმარება, რომ სხვა ადამიანებამდეც მივიტანო და სხვებსაც გამოუშვათ ჩემი ვიდეოები. ასევე კომენტარში დამიწერეთ, რას ფიქრობთ იმ ყველაფერზე, რაც დღეს მოუყევი და ძალიან გამიხარდება თუ რაღაც დიალოგს დავიწყებთ ამ თემებზე. აბა, დროებით.